კულტურაზე შეხება, სპორტზე შეხება, ეკლესიაზე შეხება. აი ეს არის დამთავრდა და მე გამოვდივარ პირველი, რომ მაგის შემხები არის მოღალატე. ყველას კარგად ესმოდეს. თუ კი ვინმეს ვიცნობ, ან მიცნობს. და ამას კიდე ერთხელ გამოვცდილოს, რომ ვიღაცამ არ შეიძლება რომ მოთხლუპნოს რაღაცა და ჩვენ საზოგადოება მივიღოთ და ეს თქვათ და ეხლა არ ვიცი პოლიტიკურ პარტიას თუ ოცნებასაც მოუწოდებ, რომ თეძზე შავი ტყვილია შალვა ბოდიში და მე მოქალაქე სოსო ტყემალაძე ვითხოვ ტყვილისგან დაცვას.